მეტი ქულა დააგროვეს ქუთაისელებმა ჩატარებულ 14 შეხვედრაში 4 მოიგეს, 4 ფრე და 6 შეხვედრა დათმეს. წინდაწინ რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო იქნება უკვე ეს მეოთხედფინალური და ნახევარფინალური და რა თქმა უნდა მერე ფინალური ეტაპის უნივერსიტეტს. და ეს შეხვედრა 15:30 დაიწყება, ხოლო დღევანდელ სათამაშო დღეს ავლაბარსა და რუსთავს შორის შეხვედრა დაასრულებს, რომელიც 20:30 დაიწყება და უკვე ხვალ გაიმართება კიდევ ერთი მატჩი ამ ფუტზალის ლიგის მეოთხედფინალური ეტაპისა ევროპის უნივერსიტეტსა და ბათუმის სპორტულ ცენტრს შორის. გერიშის მეტოქე გუნდის კართან ტაიმი მაინც ჯამში უნდა ითქვას, რომ შედარებით მშვიდ ხასიათს ატარებს. მეორე ტაიმში ველით კიდევ უფრო აქტიურ შეხვედრას. სახიფათოა ეს შეტევა, უნდა ითქვას. მილურიძე, კუპრავიშვილი. ნიკა კუპრავიშვილმა 17 გოლი გაიტანა. ეს ყველაფერი 14 თამაშში. ნუჯი ორის ბომბარდირი გახლავთ ნიკა კუპრავიშვილი. გიორგი იდაძე, 9 დავით მარგველაშვილი, 6 აკაკი ბარქაია, 11 თორნიკე ორლიოგლო, 4 აქ უკვე კუპრავიშვილი, ბურთით რა კარგი პასია და საბოლოოდ ნახოთ ეპიზოდი როგორ დასრულდება, გრძელდება იუჯი ორის შეტევა. მშვენიერი გადაცემა შეასრულა ნიკა კუპრავიშვილმა, რომელიც ახლაც არის ბურთით და ცდილობს გაამწვავოს თამაში. ჩამოიტოვა ორი მეტოქე მარჯვენა ფლანგიდან. შეიძლება ალბათ უკვე ჩაწოდი პასის შეხვედრა თითქოს დამშვიდდა, მაგრამ ეს მოჩვენებით სიმშვიდეს გავს ალბათ დამეთანხმებით. რა თქმა უნდა, არ შეეგუება ამ შემთხვევაში აცსუ ამ მოცემულობას. იუჯიც ორ მოგებამდეა მოგეხსენებათ მეოთხედფინალური ეტაპის შეხვედრა. იუჯის მოთამაშეები სახიფათოა დარტყმა. ნიკა კუპრავიშვილი იყო ყურადღებების ცენტრში. მარცხნივ პასი. დავითულიანი დარტყმა! ურთულესი ბურთი მოიგერია აქ გიორგი გურეშიძემ. შორი დისტანციიდან შესრულდა ძალიან მწვავე დარტყმა იუჯი ორის მხრიდან. კიდევ ერთხელ განვიმეორებით, გოლთან ახლოს იყო ნიკა კუპრავიშვილი. კიდევ ერთი მცდელობა. იუჯი ორი ქმნის ბოლო წუთებში. თუმცა ანგარიში უცვლელია კვლავ მინიმალური სხვაობით. ამარცხებს იუჯი ორი მეტოქეს, კიდევ ერთი მცდელობა, ისევ ნიკა კუპრავიშვილი, რომელიც შორიდან ასრულებს დარტყმას. დარტყმა არაზუსტი აღმოჩნდა. სახიფათოა ეს შეტევა. იუჯის მხრიდან კუპრავიშვილი ძალიან მახვილი კუთხიდან შეასრულა დარტყმა, აქაც გიორგი გურეშიძემ ითამაშა კარგად. შორიდან კიდევ ერთი მცდელობა, ამჯერად ნიკოლოზ კოპალიანი. აქ იუჯი ორი ცდილობს, რომ მეორე გოლი გაიტანოს და ამით სხვაობა მნიშვნელოვნად. კუპრავიშვილი შეიძლება დარტყმა და აქ.